საჯარო დაწესებულებებში თამბაქოს მოწევა დიდი ხანია აკრძალულია, თუმცა მალე შესაძლოა აკრძალვა გარე სივრცეებზეც გავრცელდეს, როგორც მაგალითად ეს სათამაშო მოედანია. ევროკავშირი გამოდის ინიციატივით, რომ თამბაქოს მოწევა უფრო მეტ ადგილას აიკრძალოს, რათა შემცირდეს ეგრეთ წოდებული პასიური მწევლის ეფექტი, რომელიც კიბოს გამომწვევი მთავარი მიზეზია. ამ ინიციატივის მთავარი იდეა მხოლოდ ტრადიციული სიგარეტის აკრძალვა კი არ არის, არამედ სხვა ახალი მოსაწევის საშუალებებისაც. ჩვენი გადაცემის ფარგლებში განმარტავთ თუ რა შეიძლება შეიცვალოს. სიგარეტის ახალი აკრძალვა შეეხება ისეთ გარეთა სივრცეებს, როგორებიცაა სათამაშო მოედნები და გასართობი პარკები, კაფეები და რესტორნის ტერასები, საზოგადოებრივი ტრანსპორტის გაჩერებები, ასევე ჯანდაცვისა და საგანმანათლებლო დაწესებულებების მიმდებარე ტერიტორიები. აღნიშნულ სივრცეებში აიკრძალება როგორც ტრადიციული თამბაქოს, ისე მოწევის ახალი საშუალებების, მათ შორის ელექტროსიგარეტების გამოყენება. კიბოს შემთხვევების 27%-ის გამომწვევ მიზეზად თამბაქოს მოხმარება ითვლება, მათ შორის პასიური მოწევაც. ასე რომ გადავწყვიტეთ ახალ ინიციატივასთან დაკავშირებით ხალხის აზრი გაგვეგო. ჩემი აზრით კარგი ინიციატივაა. მე თავად მწეველი ვარ, მაგრამ მგონია, რომ უნდა გრძნობდე პასუხისმგებლობას მაგალითად ბავშვების მიმართ. თუ კი სხვას არავის აზიანებ, როგორც პასიურ მწეველს, რაც სავსებით მოსალოდნელია, მაგალითად დახურულ ოთახში. იმაჩნია, რომ ასეთი აკრძალვა ზედმეტად მკაცრია. არ მომწონს, როდესაც ავტობუსის გაჩერებაზე ვდგავარ წვიმის დროს და გვერდით ვიღაც სახეში მაბოლებს. თამბაქო ყველგან უნდა აიკრძალოს. თვითონ ვიყავი მწეველი და განვიკურნე. ყველა ვინც ეწევა თვითმკვლელია. რაც შეეხება ტერასას, საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებს, რომლებსაც კავშირი არ აქვს ჯანდაცვასთან, მაგალითად საავადმყოფოსთან, მგონია, რომ აზრი არ აქვს ასეთ ადგილებში აკრძალვას. აბა სად უნდა მოწიოს ადამიანმა? ჩემი აზრით, თუ კი სიგარეტს აკრძალავთ, სხვა მოსაწავიც უნდა მიაყოლოთ, რადგან მსმენია, რომ ბევრს არ მოსწონს ისინი. ევრონიუსის კორესპონდენტი ირაოლა აშუქებდა დებატებს. ახალი რეკომენდაცია არ არის სავალდებულო, ის უფრო სახელმძღვანელო პრინციპია წევრი ქვეყნებისთვის. მაინც როგორ მოხდება მისი პრაქტიკაში დანერგვა? ევროკავშირის ჯანდაცვის მინისტრებმა მიიღეს ეს რეკომენდაციები, თუმცა რადგან ევროკავშირის კომპეტენცია არ ვრცელდება ჯანდაცვაზე, ახლა წევრ სახელმწიფოებზეა დამოკიდებული დანერგავენ თუ არა ამ რეკომენდაციებს, ან რა დოზით დანერგავენ და როგორ მოარგებენ საკუთარ გარემოებებს. ევროპული საბჭოს ფარგლებშიც კი შეიკავა თავი ზოგიერთმა ქვეყანამ, მაგალითად ჩეხეთმა მეტი კვლევის ჩატარება მოითხოვა თამბაქოს ახალი პროდუქტების მიმართულებით. გარდა ამისა არიან ისეთი ქვეყნებიც, რომლებშიც უკვე დანერგილია ახალი რეკომენდაციების ნაწილი, მაგალითად შვედეთში უკვე აკრძალულია მოწევა ბარისა და რესტორნის ტერასაზე. ლიეტუვაში კი მოწევა მხოლოდ სპეციალურად გამოყოფილ ზონებშია დასაშვები. ახლა გამოჩნდება რა ზომებს გაატარებს თითოეული წევრი ქვეყანა. მიუხედავად იმისა, რომ ახალი რეკომენდაციები არ არის სავალდებულო, ევროპარლამენტში დებატების დროს ეს მაინც საკამათო საკითხი გამოდგა. რატომ? ევროპარლამენტში გადაწყვიტეს, რომ რეზოლუციისკენ გადაედგათ ნაბიჯი. თავდაპირველად მას მხარი დაუჭირა 4 ძირითადმა პოლიტიკურმა ჯგუფმა, სოციალისტებმა და დემოკრატებმა, ევროპის სახალხო პარტიამ, ევროპულმა განახლებამ და მწვანეებმა. თუმცა პალატის ზოგიერთ უფრო კონსერვატიულ ჯგუფს არ სურდა თამბაქოს ახალი პროდუქტების ტრადიციულ თამბაქოსთან გათანაბრება. მათ რეზოლუციის მხოლოდ რამდენიმე შესწორებას დაუჭირეს მხარი. საბოლოოდ ვითარება ცოტა არ იყოს აირია და ეს ამბავი ჩაიშალა. რამდენად მოდის თანხმობაში ეს რეკომენდაციები უფრო ფართო მიზანთან, როგორიცაა კიბოს შემცირება ევროკავშირში? ეს წინადადება ნაწილია ევროკავშირის უფრო ფართო დოკუმენტისა, როგორიცაა ევროკავშირის კიბოს დამარცხების გეგმა. ამ გეგმის მიზანია კიბოს შემცირება მთელ ევროკავშირში და იგი მოიცავს რამდენიმე ინიციატივას, მათ შორის ვაქცინაციისა და სკრინინგის პროგრამებს. მაგრამ გეგმის ერთ-ერთი ძირითადი მიზანი არის თამბაქოს არამწეველი თაობის გაზრდა, რაც ნიშნავს, რომ 2040 წლისთვის ევროპაში მოსახლეობის მხოლოდ 5% იქნება მწეველი. სწორედ ამიტომ გამოვიდა ევროკომისია ამ ინიციატივით, რომელიც ამ მიზნის მიღწევისთვის აუცილებელი პროცესის დაჩქარებას ემსახურება და რომელიც იმ ახალ პროდუქტებსაც ეხება, რომლებიც ახლა შემოდის ბაზარზე. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მიხედვით ფილტვის კიბოს შემთხვევების 90%-ის აღკვეთა შესაძლებელია თამბაქოს მოწევის აკრძალვით. ამ ორგანიზაციაში მიაჩნიათ, რომ ის ნიკოტინი და სხვა ტოქსიკური ნივთიერებები, რომლებსაც ელექტროსიგარეტი შეიცავს, ძალიან მავნეა ფილტვებისა და გულისთვის. ევროკავშირის წევრი ქვეყნები 16 მილიონ ევრომდე მოცულობის გრანტებს იღებენ, რათა მოწევის საწინააღმდეგო პოლიტიკა გაატარონ. კიდევ 18 მილიონი ევროს დაფინანსებას იღებენ იმისთვის, რომ გააკონტროლონ ნიკოტინი და აღკვეთონ მოწევის მავნე ჩვეულება. ევროპარლამენტმა არ მიიღო ევროკომისიის ინიციატივა გარე სივრცეებში მოწევის აკრძალვის შესახებ.
მე ვესაუბრე ლორენ კასტილოს, ევროპის სახალხო პარტიის წევრ ევროპარლამენტარს. რათა გამერკვია თუ რა მოხდა. ევროპელმა კონსერვატორებმა და რეფორმისტებმა შეიმუშავეს შესწორება. რათა გამონაკლისი დაეშვა თამბაქოს ახალ პროდუქციაზე, მათ შორის ელექტროსიგარეტსა და ინჰალატორზე. რატომ შეცვალა თქვენმა დაჯგუფებამ თავდაპირველი პოზიცია და მხარი დაუჭირა შესწორებას? იმიტომ რომ გარდა იმისა რომ ვარ პარლამენტარი, Je suis professeur de médecine. ვარ ასევე ექიმი. Et pour moi, პროფესორი, მედიკოსი და ჩემთვის სამეცნიერო არგუმენტია მთავარი. et nous avons soutenu cet amendement. ჩვენ მხარი დაუჭირეთ ამ შესწორებას, იმიტომ რომ დღის მდგომარეობით ორი რამ გვაკლია. Étude d'impact sur les lieux. გარესივრცეებში მოწევის გავლენის შემსწავლელი კვლევა. Puis l'intérêt de cette განსაკუთრებით ტერასებზე და ელექტროსიგარეტის ფაქტორის კვლევა. vient de montrer que la cigarette სულ électronique ახლახან მოწვეულ კონგრესზე გაიყო, რომ ელექტროსიგარეტი ეხმარება პაციენტებს თავი და ანებონ მოწევას. c'était quelque chose. ამიტომ დავუჭირეთ მხარი შესწორებას. Les socialistes et démocrates ont affirmé სოციალისტები და დემოკრატები ამტკიცებენ, რომ მემარჯვენე ჯგუფები, მათ შორის ევროპის სახალხო პარტიაც არა მეცნიერულ მიდგომას ამჟღავნებენ scientifiques et sont soumis au lobby და თამბაქოს ლობისტების გავლენას განიცდიან. le PPE a changé la თქვენს პარტიას მოწევის მარეგულირებელი პოლიტიკის მიმართ ახალი მიდგომა აქვს? Non, je crois pas, je crois. მე არ მგონია ასე. Nous soutenons. ჩემი აზრით, ჩვენ მხარს უჭერთ 2040 წლისთვის დასახულ მიზანს, რომ ევროპა აღარ იყოს დამოკიდებული თამბაქოზე და რომ ევროპელების 5%-ზე ნაკლები იყოს მწეველი. მაგრამ კიდევ ერთხელ გეტყვით, ჩვენ მეცნიერული არგუმენტი გვჭირდება. რაც შეეხება თამბაქოს ლობისტებს, მგონი ისინი არც კი მოსულან. ყოველ შემთხვევაში მე არ დამინახავს არც ერთი მათგანი. ასე რომ ჩვენი მიდგომა ეფუძნებოდა მეცნიერულ არგუმენტს და არ შეგვიძლია მისი მიღება. მიუხედავად იმისა, რომ სავალდებულო არ არის, მაინც ვერ მივიღებთ ისეთ რეკომენდაციას, რომელიც მხოლოდ გრძნობებს ეყრდნობა. mais de toute façon les États membres ont soutenu მიუხედავად ამისა, წევრმა ქვეყნებმა მხარი დაუჭირეს ინიციატივას ევროპულ საბჭოში. attendre des რამდენად სწრაფად უნდა ელოდონ ევროპელები ცვლილებებს? Il faut que chaque pays თითოეულმა ქვეყანამ და საფრანგეთი ამას ემხრობა, უნდა განსაზღვროს ადგილები, სადაც მოწევა აკრძალულია, სადაც არ იქნება თამბაქოს კვამლი, ელექტროსიგარეტების ჩათვლით. ასე რომ დიახ, უნდა ვებრძოლოთ თამბაქოს მავნე გავლენას. მე როგორც ექიმს შემიძლია მხარი დავუჭირო მხოლოდ გონივრულ მიდგომას, რომელიც ეყრდნობა მეცნიერულ დასაბუთებას. the fight against tobacco ბრძოლა თამბაქოსა და მოწევის წინააღმდეგ გრძელდება. 2025 წელს ევროკომისია კიდევ სხვა ინიციატივებითაც გამოვა. რომლებიც შეეხება თამბაქოს დაბეგვას, რეკლამას და ინოვაციურ პროდუქციას. ყველაფერს, რაც კი თამბაქოს მომხმარებელთა ჩვევებს განსაზღვრავს.